ნუ გეშინია, არა ვართ გველები. ამ მაღალ მთაზე გველს რა უნდა? ტყუილად შეგრდი. ჩვენ კაცს არაფერს ვავლებთ, არ მოვწაბლავთ. გარედან რომ დაჭმუჭნული ხმელი ტყავი გვაკრავს, იმან შეგაშინა? ერთ დროს ჩვენ სხვა ფერი და იერი გვედო. დრომ ჟამთა ვითარებამ შეგვიცვალა სახე და ახლა მწყემსი წამოგვაწყდება ზედ მონადირე უნდა შეკრთეს, მანამ ახლოს გვნახავს. სანამ შეიგნებს, რომ ჩვენ ერთი მუხის ხმელი ფესვები ვართ და სხვა არა რა. ერთ დროს ჩვენ უზარმაზარ მუხას ვკვებდით, საზრდოს ვაწვდიდით, ძუძუს ვაწოვებდით. ჩვენი სოფლით, ჩვენი ზღვაწლით მუხა თვალმოწონედ ყელყელაობდა. ჩვენც ამითი მოგვწონდა თავი, რომ ლამაზი, გულშეუდრეკელი, ამაყი შვილი გავზარდეთ. გუშინ და დღეს ჩვენ ბევრი ვიტირეთ. გვენანება იმ ადგილის განშორება, სადაც დავიბადეთ, აღვიზარდენით, სადაც სიცოცხლე ვიგრძენით. ვინ იცის რა მოგველის? დღითი დღე ჩვენი ბინა ინგრევა, იშლება, ფლატე კეთდება და ჩვენ უსახურავონი ვრჩებით, ტიტველნი და მშიერნი. ბოლოს მოვწყდებით და წავალთ თავქვე, ჩავეშვებით უღრან ხევში, ვინ იცის იქ რა მოგველის, ვინ იცის იქ რა ნიადაგი დაგვხვდება, დავიხოცებით სრულად თუ კიდევ მიწა დაგვიფარავს და გაგვიჩენს საზრდოს. ღმერთო, ნუ დაგვკარგავ. ბედო ნუ გვიმტყუნებ, დედამიწავ, კიდევ გაგვიჩინე ბინა. სიცოცხლე და შრომა გვწყურია, გვინდა კიდევ ვიშრომოთ, ეგები კიდევ გავზარდოთ ჩვენს ფესვებზე შვილი, ეგები კიდევ ვიგრძნოთ სიხარული. ბუნების ძალმა შეიწყნარეთ საბრალო ფესვების.